ჩვენ ისევ ტყიბულის თემით ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ლინა ღვინიანიძე, სოციალური უფლებების პროგრამის დირექტორი EMC-ს არის ჩვენი სტუმარი. დღეს ბრიფინგი ჰქონდა თქვენ კონკრეტულად რაზე გაამახვილეთ ყურადღება, შესაძლებელი იყო თუ არა ამ ტრაგედიის თავიდან აცილება და ვისი პასუხისმგებლობა იკვეთება თქვენი დაკვირვებით. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. როდესაც საუბრობთ ტყიბულზე და ტყიბულში მომხდარ შემთხვევებზე, მათ შორის ამ შემთხვევაზე, ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ ეს ნამდვილად გაცდა იზოლირებულ ინდივიდუალურ შემთხვევებს. ჩვენ გვაქვს მოცემულობა, როდესაც ყოველ კვირას თითქმის ადამიანები ზიანდებიან, სახიჩრდებიან და უმძიმეს სამუშაო პირობებში ასრულებენ საკუთარ ფუნქციებს და უფლებამავალებს. ეს არის პრინციპში სოციალური კატასტროფა, რომელიც არის ტყიბულში და რომელზეც პასუხისმგებლობას ვერ მოიხსნის ვერცერთი მხარე. ეს არის პრინციპში ადგილი, თუმცა არა მხოლოდ ტყიბული, მაგრამ ტყიბული არის ყველაზე გამოკვეთილი შემთხვევა, როდესაც ჯგუფური და ჯგუფური შემთხვევები არის ესეთი მასშტაბური, ყველა მათგანს, მათ შორის კომპანიას, ყველა პასუხისმგებელ პირს კომპანიაში აქვს სრულად გაცნობიერებული, მათ იციან რა ხდება მათ შახტებში, მათ იციან როგორ სამუშაო პირობებს თავაზობენ ისინი ადამიანებს. ეს იცის ძალიან კარგად სახელმწიფომ, თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ წლების მანძილზე სახელმწიფო პრინციპში არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ მინიმალურად მაინც შეცვალოს ტყიბულში არსებული ვითარება. შემთხვევა, რომელიც გამთენისას მოხდა და 4 ადამიანი ძალიან ახლოს არის ეს შემთხვევა წინა ტრაგედიასთან, რომელსაც ასევე 5 ადამიანი სიცოცხლე ემსხვერპლა. ძალიან ახლოს არის არამხოლოდ დროითი ინტერვალი, ეს შემთხვევა მოხდა იმავე უბანზე, სადაც მიმდინარეობდა წინა შემთხვევაში მოპოვებითი სამუშაოები და ეს არის უბანი, რომელიც ათეულობით წელი იყო დახურული, სწორედ იმიტომ, რომ ეს უბანი იყო მაღალი რისკის შემცველი და ამაზე ძალიან კარგად იციან კომპანიაში და ამაზე საუბრობს ყველა მეშახტე. როცა ეს უბანი გაიხსნა, ისინი საუბრობდნენ, რომ ეს იყო ძალიან მაღალი რისკის შემცველი უბანი და სწორედ ამ უბანზე მოხდა რამდენიმე ესეთი მძიმე შემთხვევა და იგივე ადგილას მოხდა ეს შემთხვევაც. ალბათ საზოგადოებას ახსოვს, რომ 3 თვის წინ 5 აპრილს, როცა 6 მეშახტე დაიღუპა, საზოგადოებრივი წნეხის შემდგომ როგორც იქნა შეიკრიბა სამხრევი კომისია და პირველად რეალურად დავიცა რგენკომ უხელმძღვანელა სამხრევი კომისიის ხდომას, რომელიც მთელი ეს წლები ნამდვილად არ ახორციელებდა მის პასუხისმგებლობას, როგორც მინისტრის პასუხისმგებლობას შრომის მიმართულებით. მისთვის ეს თემა ნამდვილად არ იყო პრიორიტეტული. მხოლოდ საზოგადოებრივი წნეხის შემდგომ მან გამართა ეს კომისია, რომელსაც რამდენიმე მინისტრი ესწრებოდა და ამ კომისიაზე მათ მიიღეს გადაწყვეტილება სპეციალური კომისიის შექმნის თაობაზე, რომელსაც უნდა შეეფასებინა ტექნიკურად რამდენად გამართული იყო ტყიბული შახტა და არსებობდა თუ არა შანსი საერთოდ მისი არსებობის გაგრძელების, გადაიარაღების და ინვენტარიზაციის გარეშე. და რატომ არ იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული? ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა 3 თვის წინ, ეს კომისია შეიქმნა, თუმცა კომისიას ფაქტობრივად არ უმუშავია, მათ არანაირი რეალური შედეგი არ დაუდიათ ტყიბულთან მიმართებით და ჩვენ დავინახეთ, რომ 3 თვის თავზე ის კითხვები, რომელიც არსებობდა საზოგადოებაში, კერძოდ ტყიბული შახტებს აქვს თუ არა პოტენციალი, რომ გააგრძელოს მუშაობა, თუ ის არის უბრალოდ ადგილი, სადაც ნამდვილად დაიღუპებიან ადამიანები დღეს თუ ხვალ, ამ კითხვას ხელისუფლებამ პასუხი არ გასცა. მან მხოლოდ იგივე სტრატეგია შემოგვთავაზა, რასაც წლების მანძილზე გვთავაზობს. ეს არის პრობლემის ფორმალურად აღიარება, განცხადებები მხოლოდ ასეთი შემთხვევების საპასუხოდ. შესაძლოა თქვენ არ ხართ ახლა ამ შეკითხვის ადრესატი, ლინა, მაგრამ უმრავლესობა საუბრობს, რომ მათაც ჰქონდათ უსაფრთხოების ზომების გამკაცრების, ასე ვთქვათ, სურვილი, თუმცა მთავრობის ხელმძღვანელობა არ იყო ამაზე თანახმა. ანუ წინა პრემიერზე არის მინიშნება ასეთი შტაბეჭდილება რჩება. ეს შეიძლება იყოს გამოსავალი, მეც მოვისმინე ეს განცხადება, მარტივი პოლიტიკური გამოსავალი, რომ პასუხისმგებლობა იმაზე, რომ მე-6 წელია ქართულმა უცნებამ, როგორც პოლიტიკურმა გუნდმა, რომელიც ინკლუზიურ ეკონომიკურ განვითარებაზე აკეთებდა თითქოს წორებას, ვერ შეძლო ვერანაირი პოლიტიკის შექმნა და ბუნებრივია, ჩვენ მხოლოდ ერთი პრემიერის პასუხისმგებლობაზე ვერ ვისაუბრებთ. რა თქმა უნდა, არც უნდა მოვხსნათ მისი პასუხისმგებლობა, თუმცა ჩვენ ძალიან ცხადად უნდა ვთქვათ, რომ დღეს პოლიტიკური ხელისუფლება მიუხედავად მათი დეკლარირებული განცხადებისა, ისინი რეალურად არაფერს არ აკეთებენ და შეგვიძლია ვისაუბროთ, როგორც მთავრობის, გარკვეული მინისტრების, მათ შორის ეკონომიკის მინისტრის, ასევე შრომის მინისტრის უპასუხისმგებლობაზე ამ ნაწილში და ასევე საქართველოს პარლამენტის დამოუკიდებელ პასუხისმგებლობაზე, რომელსაც შეუძლია და შეეძლო უფრო დროულად, უფრო ეფექტიანად ემუშავა ამ კუთხით და მიიღო შრომის უსაფრთხოების სტანდარტები და მის ხელში არის მანდატი შრომის ინსპექტორების სისტემის. ამდენად ძალიან მარტივი პოლიტიკური გამოსავალი, რომ მხოლოდ
ერთ პრემიერს. მივაც ეროთ ის მოცემულობა, რაც გქოს ბუნებრივი არ არის. სწორი, მანამდე ქართული ეცნების ხელისუფლებას ყავდა ორი სხვა პრემიერი და არანაკლები სიმწვავით იდგა იგივე საკითხი პოლიტიკური ხელისუფლებისთვის. ჩვენ შეგვიძლია დღეს ვისაუბროთ, რომ ქართულ ეცნებაში მხოლოდ რამდენიმე ერთეული წევრი არის პარლამენტში თუ მთავრობაში, რომელიც მხარს უჭერს შრომის უსაფრთხოების პოლიტიკის გაძლიერებას, თუმცა არსებობს. აი ახლა როგორც აღმოჩნდა დღეს უმრავლესობა ამაზე თანახმადა პარლამენტის თავმჯდომარესაც ასეთი პოზიცია აქვს, ყოველ შემთხვევაში დღეს ძალიან ხმამაღლა საუბრობდა კობახიძე ამის შესახებ. პარლამენტს აქვს საკუთარი პასუხისმგებლობა და მანდატი და თუ ესეთი ერთცულოვანი არის საქართველოს პარლამენტი, მათ დროულად უნდა მიეღოთ კანონი შრომის უსაფრთხოების თაობაზე და დროულად უნდა გაეძლიერებინათ შრომის ინსპექცია. ჩვენ წლები ამოთხოვნას ვაყენებთ, გახსოვთ, რომ ეს პროცესი დაიწყო დაახლოებით ერთი წლის წინ, როცა კანონი შევიდა პარლამენტში, მაგრამ კანონი სრულად დღემდე არ არის ამოქმედებული და მიუხედავად იმისა, რომ ესეთი მოლოდინები არსებობდა, რეალურად არაფერი არ მომხდარა. რამდენად პარლამენტი როგორც ასეთი ვერ მოიხსნის ამ შემთხვევაზე პასუხისმგებლობას, ისევე როგორც ვერ მოიხსნის ამაზე პასუხისმგებლობას მთავრობა. ამდენად ძალიან ცხადია, რომ ეს არის სრულად მთლიანად არ მხოლოდ ეკონომიკური გუნდის, არამედ მთელი ხელისუფლების პასუხისმგებლობა და დღეს ალბათ საზოგადოება მოისმინა ბახტაძის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი აპირებენ შახტების დახურვის გადაწყვეტილება მიიღონ. ეს არის ძალიან დაგვიანებული გადაწყვეტილება, რომელიც მხოლოდ მას შემდგომ მიიღო საქართველოს მთავრობამ, როცა უკიდურესად ცხადი გახდა ის, რომ არ არსებობს უბრალოდ სხვა გამოსავალი დროებითი შეჩერების სახით მაინც და სხვა შემთხვევაში უბრალოდ ტყიბულში გაგრძელდება ყოველდღიურად ესეთი შემთხვევები. თუმცა ეს გადაწყვეტილება დაგვიანებული, მაგრამ აუცილებელი და საჭირო. აბსოლუტურად, აბსოლუტურად ეს მოთხოვდა, რომ ტყიბულის შახტები ესე ვერ გააგრძელებს მუშაობას, წლებია საზოგადოებაში არსებობს და ამაზე არანაირი ადეკვატური პასუხი ჩვენ არ გვქონდა, მხოლოდ ფორმალური და ისე ვთქვათ, ზედაპირულად არსებული კომისიების ამუშავო ფორმატები, რომელმაც შედეგი ვერ მოიტანა. დღეს მთავრობა აცხადებს, რომ დროებით შეაჩერებს შახტების ფუნქციონირებას, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ორი გარემოება. პირველი, მხოლოდ მინდელის და ძიძიგურის შახტაზე არ უნდა შეჩერდეს მოპოვებითი სამუშაოები, იქ არის რამდენიმე ღია კარიერული წესით მომპოვებელი მცირე კომპანია, რომელიც ასევე ქვანახშირს აწვდის GIG ჯგუფს, სრულად უნდა შეჩერდეს მუშაობა ყველა შახტაზე, კარიერში თუ შახტაში, და გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს მთავრობამ აიღოს პასუხისმგებლობა, სრული სოციალური გარანტიები შესთავაზოს იქ მყოფ ადამიანებს და ბუნებრივი ამაში უნდა მონაწილეობდეს საწარმო. თუმცა, როცა ჩვენ საუბრობთ წლების მანძილზე იმ ნაწილში, რომ ჩვენ გვაქვს ჩავარდნა პრინციპში შრომის უსაფრთხოების პოლიტიკის კუთხით, ძალიან მნიშვნელოვანი ხაზი პოლიტიკისა, რომ რაც ხელისუფლება ამდრომდე ატარებდა და რომელიც არ არის ცხადად ღია და ხილული, ეს არის როგორ მუშაობდა შინაგან საქმეთა სამინისტრო იმ შემთხვევებზე, რომელიც ხდებოდა ტყიბულში და არა მარტო ტყიბულში და რომლის შედეგადაც ადამიანები იღუპებოდნენ თუ ზიანდებოდნენ. ჩვენ გვაქვს მონაცემები და ამას საქართველოს სახალხო დამცველიც მის წლიურ ანგარიშებში მიუთითებს ხოლმე, რომელიც აჩვენებს იმას, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს როგორც ორგანოს, რომელიც არის პასუხისმგებელი სათანადოდ, ეფექტიანად და დროულად გამოიძიოს ესეთი შემთხვევები, მისი მუშაობა არის განსაკუთრებით არაეფექტიანი ამ ნაწილში. ჩვენ გვაქვს სტატისტიკა, რომლის მიხედვითაც მაგალითად 2017 წელს მომხდარი ამ ტიპის სავარაუდო დანაშაულები, როცა დაიწყო გამოძიება, უმეტესი მათგანი არ არის ბოლომდე მისული. იგივე ტყებული შემთხვევაში ჩვენ არ გვაქვს არც ერთი შედეგი, რომელიც გამოძიებამ ამ კუთხით დადო. ასევე მნიშვნელოვანია, როცა ვსაუბრობთ სისხლისამღვდელო პოლიტიკაზე, რა პასუხისმგებლობები დგებოდა ესეთ შემთხვევებზე. ჩვენ 90 საქმიდან გვაქვს მხოლოდ სამ შემთხვევაში რეალური საპატიმრო სასჯელი, როცა გამოიყენა ხელისუფლებამ, სასამართლომ და მხოლოდ სამ შემთხვევაში მოხდა ამ ტიპის პასუხისმგებლობის დაკისრება. დანარჩენი შემთხვევები, ეს არის დაახლოებით 70% ადამიანები, რომელთა პასუხისმგებლობა დგინდებოდა ადამიანების დაღუპვის თუ დაზიანების შემთხვევებზე, ისინი თავისუფლდებოდნენ ჯარიმის ნაცვლად და ჯარიმების ოდენობა არის 500-დან 5000 ლარამდე. ეს არის ძალიან მარტივი შეჯამება და სურათი, თუ როგორ ხედავდა შინაგან საქმეთა სამინისტრო, როგორ ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი, როცა საუბარი არის ადამიანების დაღუპვაზე და მძიმედ დაზიანებაზე, საკუთარ როლს და პასუხისმგებლობაზე. და ამასაც უკავშირდება ის, რომ დღეს საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი არის არა ბიზნეს კომპანია, არამედ ადგილი, სადაც ადამიანები არა დასაქმების მიზნებისთვის მიყავთ, არამედ მიყავთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად მეტი ქვანახშირი მოიპოვონ და მიუხედავად იმისა, რა სხვა
კლიშეელება ამან მოიტანოს ამ ადამიანებისთვის. ეს აღარ არის კლასიკური ბიზნეს ორგანიზაცია. ძალიან მოკლედ დავამატებდი მოთხოვნებს, რომელიც დღეს ჩვენ პრესკონფერენციაზე გავაშხერეთ. რამდენიმე ორგანიზაცია მოითხოვთ გარდა იმისა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო უნდა იყოს ეფექტიანი და ასევე ძალიან სწრაფად გვჭირდება შრომის პოლიტიკა და მხოლოდ დახურვა შახტების პრობლემას არ მოაგვარებს. ჩვენ ვითხოვთ ორ მნიშვნელოვან მნიშვნელოვანი საკითხის გადაჭრას ხელისუფლების მხრიდან. პირველი, ჩვენ მიმართავთ საქართველოს პარლამენტს, რათა შექმნას დროებითი საგამოძიებო კომისია სწორედ იმ არგუმენტების გათვალისწინებით, რომელზეც ვისაუბრე. დროებითი საგამოძიებო კომისია, რომელიც შეისწავლის უკანასკნელ შემთხვევებში წლებში ტყებულში მომხდარ ყველა ასეთ ინციდენტს და გამოიყენოს შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისი თანამშრომლების პასუხისმგებლობას. რაც შეეხება მეორე მოთხოვნას, ბოლო პერიოდში ხელისუფლება საუბრობს იმაზე, რომ ტყებულს ჭირდება ეკონომიკური განვითარების ხედვა, ალტერნატიული შანსები გასაქმების, თუმცა არცერთხელ მას არცერთი ნაბიჯი არ გადაუდგამს. ჩვენ მოვითხოვთ, რომ ძალიან მალე ერთ თვეში საქართველოს მთავრობამ შეიმუშავოს ჩართულობით, მათ შორის ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობით, ამგვარი ეკონომიკური განვითარების გეგმა, რათა ტყებულში გაჩნდეს შანსები, რომ ადამიანებს ჰქონდეთ არჩევანი, წავიდნენ შახტაში და გაწირონ საკუთარი სიცოცხლე. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, ლინა.